შაბათ საღამოს ეთერში. ოპა, დაუკარეთ ოსური შუბლაძია მოსული. ჩემი ასაკი ყველაზე კარგია გოგოსთვის, იმიტომ რომ ულვაშები ჯერ არ ამამდის. ჩალვანათელას უნდა ავტობუსში დავარდნილი 20 ლარიანი, მხოლოდ იმიტომ არ აიღო რომ ვერ იცნო. როგორ? ჩალვანათელას უნდა ავტობუსში დავარდნილი 20 ლარიანი. გულის მოგების ყველაზე ხიარული მეთოდი. წარმოგიდგენთ ყველაზე უსარგებლო ნივთებს. გამჭვირვალე ფარდა. ზეზე მომუშავე ფანარი. შაბათ საღამოს ეთერში. ჯემა დაღაშუნა მეგობარს დაფარული ნობი დაურეკა და გაიხურა. რომელი ვარ აბა რომელი? გაცინე და მოიგე.